როგორც თამნეილიდან ნახეთ, 2-2-ზე ბეთლებს დავარეაქტებთ დღეს. ამ მომენტში არის დილის 5 საათი, ამიტომ ძალიან თუ ვერ ვიყვირეთ, არ გაგიკვირდეთ. ბიჭო, რა ცოტა უფრო ხოდიანი ინტრო, რას ჩურჩულ? ის დავიწყო? მოიცა. მე გამოვკეტე 10 ადამიანი თვითმფრინავში და თუ 90 დღე აქ გაძლებენ, მაშინ ისინი მიიღებენ 50,000 კილო დოლარს. კარტოფილს. კაი, მოკლედ დიდი ხანია არაფერი დაგვიდია. იდეაში ვიდეოები წვება, მაგრამ ვიღაცა არ აედიტებს სწრაფად რომ ვიდეოები გვედოს, ამიტომ ისე უცებ მივარეაქტებთ, დილის 6 საათია და შემოვაგდებთ არხზე, რომ ძალიან მტვერი არ დაიდოს. შებერე, DJ. დავიწყოთ, დავი. ო, რა მაგარია. ჭარ ხო ვიდეო ვკეთებ, ახლა არა რაღაც. PVP Flows პირველი მაშინ ამის დამჭირია ხო? ბეთლი. ბიჭო, ანუ ან ქართულ ვერსიას ვაკეთებთ? არ ვიცი, მაცილი რო უყურო? მე მაბადიე. ეს არის PvP Battle-ის მელოდი თავი. შევქმნათ ხმაური! აუ ეს აბა შევქნათ. ასე უყურებ ვიდეოს. რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ! Yeah. დაბლა არის ვიდეო და დაბლა უყურებთ. მოგესალმებით. დღეს მე მოსე გააკვირვებთ თავისი ვოკალური შესაძლებლობებით. ხო, მართლა усმენია. გალაქტიკებით, ვარსკვლავური ომებით, დრაკონის ხმებით, ბანი კი მხარს აუბამს მას ამ ყველაფერში. ეგ დღეს ჩვენ ვიმყოფებით უცნაურ ზღაპარში, სადაც დრაკონი და კურდღელი დაძმაკაცდნენ კოსმიური ძალებით. ცოტა შიგა აქვთ, მაგრამ რაც მთავარია ხალხს მოწონს. ხო. Yeah, yeah, back to fuck up, shut the fuck up, არა, მე მგონი აქ რაღაც გაგვეპარა. მოსწევს flow ჰოიდან ინაინანა, დრაკონი ვარო და ხალხმაც გააცავა. ცოტა აზრია და წერე, ცოტა ტვინი განძრიე. რა ვარ ალე და ჰეი და შენ ხო არ დაანძრიე? ნუ ცდილობ რომ თესლი აი ურთულესი გამოსაცნობი იყო, გააძრიეს რომ დააძრიეს და ორი და ეს იყო ეს იყო ეს იყო ტრაკი ბრაკის დონის რითმა. Back the fuck up, shut the fuck up. ცუდად ვარ ლე მოვასრულებთ იბუპროფენი გავგზავნეთ. Flow ჰოიდან ინაინანა, დრაკონი ვარო და ხალხმაც გააცავა. ცოტა აზრია და წერე, ცოტა ტვინი განძრიე. რა ვარ ალე და ჰეი და შენ ხო არ დაანძრიე? ნუ ცდილობ რომ თესლი MC-ს როლი მოირგო. ნიკი ფო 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 თქვა და ბეთლი მოგიგო. მოსე გაითვალისწინე რომ კარგია. მთავარი მეობაა, თან ესეთი მეც მყავდა და ყლეობაა გამიგია. ნახევარ ფინალში ნიკი მისეთები გიქნა მგონი და გაორსულა და ვხედავ კვერცხი დაგიდია. ია, ჩემ ეცი კრაისლერს და კრაისლერის ნაირებს ფერარი დგავარ ტრეკზე დროა კრაისლერი დაინდრეს ორმაგი ფასი დგავარ და შემომიარე დრაივ. ხმას ჩვენსას თუ ვიდეოსას? ცოტა სიმაღლე ტემპერი შეფერის კაცს და შენ გემი. ვიდეოს ალბათ. გინდა დღეს ჩემის ეს ჩემის მოსე ვერტერი ზარბაზანს როცა საჭიროა, მაგრამ რა გინდა რო ქრა იმ კაცის დედა შევეცი რომელიც მე მოსე მოკლა ია კლიკ კლაკ გადაგატარე და შევინ უნდა გადისო. Big one გადავაყარე და ბანი კი ვერ ხურავს პირსო. ვინ თქვა? ძლიერი ვარო და სულ ყველა ო, რა კაი განადებაა. ვინ თქვა? უნდა გაუსწორდე უკვე მე რამდენად სირსო. შენმა გვარმა იხაროს და იბედნიეროს შენ რო ყველას მოუგებ მოსე შევეცი იმ სფეროს. მაგ უსმინოთ რათა ხო. კაროჩე, ცოტა შეგრეჯობია, ეგ უნდა მეთქვა ზუსტად. ვიდეოს მას ავუწიე და პროსტა რამდენჯერაც ვიბაზრებ, სულ დავაპაუზებ. აბა რა გითხარი მე? მეც ეგ არ გითხარი? კაი, დავიწყეთ. სულ ყველა აქტია ძირსო. კითხვა! უნდა გაუსწორდე უკვე მე რამდენად სირსო. შენმა გვარმა იხაროს და იბედნიეროს შენ რო ყველას მოუგებ მოსე შევეცი იმ სფეროს არც კი იფიქროს რო გაბედოს და გადამინდეროს თავისივე გვარი გადაუხდის სამაგიეროს რაც შეგეხება შენ შენზე არ არის მასალა მასალა მოსკამ ნაცალა გასავლა ბეთლი გაწვალა რატო ფიქრობ ვინმე ჩემზე შეძლებს ჩემზე კარგად იხუმროს მუხლებზე დამიდე კი სულ თვალებში უნდა გიყუროს დაკომპლექსებული ბავშვი შავგრემანი მარტო სახლში რეპერობა მოინდომე. სადაც დისი რო გაუშვა? მუხლებზე დამიდე ანუ ეს რო არის. I am white, I am a fucking bum. კი ბატონო. I don't live in a trailer with my mom. My boy Future is a კაი, თუ შეიძლება ნუ ძალადობ. I know something about you. კაი, მასმედია Eminem-ი ვიცი. თვალებში უნდა გიყუროს დაკომპლექსებული ბავშვი შავგრემანი მარტო სახლში რეპერობა მოინდომე სცენაზე გამოხვედი, მაგრამ პირველივე ბეთლი ინციდენტი მოხდა თავში და ჰას თავი რაც მიაწი მგონი სულ გამოკლავდი. ბანი მოდი რო გაჯვავე ჩუმად ნუ ხარ თქვი რამე ან და საერთოდაც გავიხსენოთ ჩვენი ბიფი. მე თავი რომ საგანებო პირში მოგცემს კი რამე მაღამეს ერთად აქცინოდით მე და ჩემი მილფი. დიდად არ დავიხარჯები chill mode გაშვებული. ვინ მილფი ყავს ამას თუ პროსტა თქვა? პროსტა throwaway იყო. აა, გასაგებია. მაგრამ კი რამე იცი ვინაა? ვინაა კი რამე? დაიგიდე. არტისტია. კი რამე მაღამეს ერთად აქცინოდით მე და ჩემი მილფი. დიდად არ დავიხარჯები chill mode გაშვებული, მაგრამ რაც საჭიროა შენ ერთი ერთზე აგიხსნი. ჩემი ქამარია ხელშეუხებელი თან იცი მუხლებზე თუ არ მიდგებიან ისე ქამარს არ ვიხსნი. მოიცა გვერდი გვერდ რო დავაყენო ჩვენ ბანი და ტაჰა ერთნაირი ვარცილობა მოიცა რომელია ტაჰა ერთნაირი წვერის ჭრილი მოიცა რომელია ტაჰა ერთნაირი ჩაცვის სტილი მართლა რომელია ტაჰა წვერი შენ არ გიხდება უხდება სხვას ეგ სათვალე შენ არ გიხდება უხდება სხვას ეგ ღირსი შენ არ გიხდება უხდება სხვას. მერე თურმე კიდე მე ვბაძავ ტაჰას. შვილო ტაჰამ პირველ სეზონში რო დაგადო ხელი ხო არ უთქვას მე რასაც ვიძამ შენც იგივე ქენი მე მგონა გად მოგდო ჰიპ-ჰოპი არ უთქვამს და მე მგვანეო. ეს სიტყვის ტაჰას ნაწილები დაშლილებში ვნახეო. ამათ გენგს ამათ გუს უცი მოსკარო ძულს მაგრამ აი მიგონებ ჯოშ და თან მო აბა მგუს მე კი ისე პროკოშტები ტორი მოფარავ სულს. Not bad, not bad. ბიჭო, არა, ძალიან რა not bad. ანუ უყურე, ბიჭო, ჯერ მოლოდინები არ მინდა, მაგრამ რომ ხო. ტექნიკურად ძალიან მაგარი გამართულია რა, ანუ ასწორებს, რომ ორივე ხმა რო საკაიფოდ ისმის და როგორც ორი ორზე ბეთლი ტექნიკურად უკვე რო შედგა, ეგ უკვე კარგია. არამედ ხმები ჯერ მაგრამ. დიახ, გუბაზე. ეს ნამდვილად კარგი ბეთლი, ასეთ ჩვენ არ გვინახავს. კარგი, თეიმურაზ, განვაგრძოთ. განვაგრძოთ. ბიჭო, მაინც მართლა რო ვთქვათ, კაი რაუნდი იყო, back to back საკაიფოდ უბერავდნენ. კაი ჭკვიანური რაღაცა დაჯმებიც იყო. ხანდაობა ნაწილებიც იყო, ის კამის signature fast flow-ებიც იყო. კი ბატონო. ანუ იცი რა არის საინტერესო ამაში რა? ეს ორი ორზე ორი ანუ ერთად მათქვენე, ანუ ის ორი არტისტი, ვინც ერთად არის. ხო, ან რაღაცა საერთო უნდა ქონდეს იქეთ მხარეს და ან რაღაც საერთო არ ქონდეს. ამ შემთხვევაში ორივესთვის საერთო ხო ის არის, რომ იდეაში ბანი მოიგო იქ სეზონი და ორივეს რაღაცა სათქმელი აქვს, რომ მე შენზე კლასნი ვარ და შენ ერთლად ისა ხარ, კოპია რა ვიღაც ხო? ბატონო გუბას, კამი მას მოიგო სეზონი. კამი როდის მოიგო, კამი მოიგო იმაში. რა ქვია, მაიმუნობაში რაღაცა. რაღაცა სეზონი მოიგო. კამისთან მეც მოვიგებ. კამისთან დაედგა წყალი. კაი, გავუშვათ. მართალია. უცნაურია ფეხზე დამდგარი არ ვიდეო. დიახ. უი არ ისმის ხო ჭმი? დიახ. არაფერი ფეხზე დამდგარი რეაქტი უცნაურია მეთქი მგონია რომ სხვა პერსონალით მაქვს ფეხზე რო ვდგავარ და ისე რო არ. ბიჭო, კაია, მეტი თვით გამოხატვის საშუალებას გაძლევს. მართალია გუბას გავაგრძელოთ. ხო, მაინც ცოტა არასიმეტრიულად არის მოჭრილი ეს ჩვენი ეკრანი, მაინც გავასწოროთ ამას. უფრო ან? აი! აჰა. მზად ვართ გავაგრძელოთ? აჰა. არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ პირველი ჩატრას ფიქრობ, ჩატრა წერეთ კომენტარებში ცოტა ხანი არ ჩართო. ცოტა ხანი არ ჩართო, ასე პროლოგში რო რაღაცები ვიცვი, განახებ როგორ კეთდება ეგ ეხლა. დავალდო, ცოტა ხანი არ ჩართო. მართალია, ცოტა ხანი არ ჩავართოთ. რა შევიდით? დავიცვი უფრო დიდი ხანი და გაგვიზარდეთ. მეც რა თქვა ეხლა არ მოგისმენია. მიდი, მიდი. აბა რა ხდება, რატო არ ჩავართოთ? არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ პირველი რაუნდი! მოიცა ცოტა ხანი არ ჩართო. ერთ დღეს კი არა. პროლოგში რო ერთ დღეს კი არა, უკვე ხო დავარეაქტე ჩემი ბეთლი. იმენა ბეთლს შენ ანუ იმენა ბათქაში, რა თქმა უნდა. აი ლევაი მე ვიძახი პირობას რომ შენ რო ბეთლზე გამოხვალ. შენ რო ბეთლზე გამოხვალ დაახველებს ვაღეს. დაახველებ მაგ მომენტში. ე კი არა, თუ შენ ბეთლი გექნება ოთხშაბათს. ხო, ვაფშე მოვალ შენ ბეთლზე. ოთხშაბათს. კაროჩე, მუშაობ კვირაში 6 დღე, ოთხშაბათს ვზემ მარტო. თან დღის განმავლობაში ლექციები მაქვს. კაროჩე, ოთხშაბათს თუ არის შენი ბეთლი ოთხშაბათს საღამოს. 8-ის მერე მოვალ მოჭვენ. ოთხშაბათს საღამოს 8-ის მერე და თან დაღლილი თუ არ არის. ხო, მინდა რომ სახლში ადრე წავიდე კიდევაც. აი ეგ მაგ ყველაფერს თუ თარ და უეჭველი, აი უკან გადგები პირველივე მე. თან როგორ დავდგებით, იცი? ორივე სათვალეს გავიკეთებთ რა, მე იმას სექსის სათვალე რომ მაქვს მეორე ეს ამბობს და ასე ვიდგებით სერიოზული რუჟები. კაროჩე მანდ ვართ. ოთხშაბათს ჩაანიშნე და მანდ ვართ. შემდეგი ოთხშაბათი იყოს. არა, გამოცდებია. იმის შემდეგ კაროჩე მანდ ვართ. კი ბატონო. უხუთშაბათ ოთხშაბათს მანდ ვართ. ხო. დიახ. რო რაღაცები ვიცოდვილე, განახებ როგორ კეთდება. რაც არ გვესმის. მერე მაინც დილეი. ხანი არ ჩართო. პროლოგში რო რაღაცები იცოდვილე, განახებ როგორ მოპასმენინე დედა პროლოგი და წინა სიტყვაობა. ვაცადოთ. ეპიტაფი ბარემ ბლյად. ცოტა ხანი არ ჩართო. პროლოგში რო რაღაცები იცოდვილე, განახებ როგორ კეთდება ეგ ეხლა. ესე მოусმინო კარგად ყური დაუგდო. მაინც უყუროთ, უყუროთ. ნუ დევს უყუროთ. მაინც მოусმინო. განკითხვის დღე, შეუმდგარი ფინალისტებისა და თვითმარქვი არჩეულების ფხილება. ისინი არასდროს ყოფილან ღირსნი მდგარიყვნენ იქ, სადაც დგანან. თავი პირველი. ფლოუ-ფლოუში იბადებოდნენ და მერე მუდამ წუხდნენ ამაზე. წუთით მაინც დაბრუნდებოდეს ჩემპიონობა და სილამაზე. ნახურზე გაუშვი და დაუმიზნე თავში და ვერ გავიგე ხმაურში მე ვერაფერი რას თქვი. მოსკა კამი შევაზილე პირველ რაუნდში და მიდი ყლეო ანეკდოტი ჩამიგზოვე პანჩი. შენ ხარ მარტო გააცინე ოღონდ მოიგი არა ალბათ იმიტომ წააგებ რომ ვერ მოირგებ არა საბანი მოიფარე ბუგიმენი მოგებარა მაინც შარვალი ქამარი გამოგეცალა ყველა ზონაში გავისეინებ და pound for pound გოლის გასატანად ყველა მომაწოდე დაუდი შენ მოგიტყან ჩემპიონის წოდება და კლაუთი 8 დეკემბრის მერე აღარ წამიგია რაუნდი იცი გადაითელები მონოჰოლის კაოსში კამი ფეთქებადი არის არ დაუდგე ახლოში შეიძლება დაგვჩეხოს რამე თუ არ მოეწონება რა ბრუტალურები ხართ მე თქვენ შეგეცით ბანდოში ბინძური ლაინების გარეცვა კამი მარტო აქ არის განგსტერი გარეცვა ორივესთან ბეთლი ჯეკპოტი დამეცა და ისე მართლა ტაჰას თანა თესლის აროჩკა გეცვა შენ თუ 70 გინდა მე 3% დამჭირდება რო და გაგდო ღამის 12-ია შენ რეპერი არ ხარ უფრო კამის ხორცმეტი და გადააჯვით მე მიღებენ ჩემი. მოსკას ყველა ვერსი არის რეფერენსი. ყველა კარგები ხართ, მაგრამ მოსკა თქვენზე თესლი. კამის დავუმიზნე ბაბა მოსკას მე ვერ ვესვი. შენ გავს კრაისლერი, მაგრამ მოსკას მერსედესი. მოსკა ბიზნესია. მაგ მოსკამ არ გააძლო მაგ რაღაც ლაინი პირველ რაუნდში რაღაც კრაისლერზე? არ მახსოვს სამწუხაროდ. აუ დებილი ხარ, მერე უსმინე რას ბაზრობენ. არის რეფერენსი. ყველა კარგები ხართ, მაგრამ მოსკა თქვენზე თესლი. კამის დავუმიზნე ბაბა მოსკას მე ვერ ვესვი. შენ გავს კრაისლერი, მაგრამ მოსკას მერსედესი. მოსკა პიზდეცია, ვაფშე არ წერს ამ ფრისტაილებს. მოსკა მთავარია აგოიმებს კამისნაირებს. მოსკა შნირები ყავს როცა უნდა წაიკაიფოს. ვარიგებო მოსკას დაუდე და კამი აიგე. ვაია და ვანთებ სცენას წიწილები წავიყვანე მინდა ვგავდე ძერას როიანე იმერეთი უნდა გავსდე სცენა გზამუნიჭო რეპერებში მარტო ვაგდებ ყველას back to back და tracks to dead და ვადუღებ ამ პაწუკებს მაგ ჰანდიკაპ გამოროტებული ბოღმიანი რეპერების დამატებით ყველა თქვენნაირს მოუტყე კარგი სტრაკი შენ ბიჭო რატო გივარდება ენა აქეთ მოიხედე უფროსი რო გელაპარაკება არ გაგივაშ ახლა შემოხლა და შელაპარაკებ მოდი მომიქნია ხელი საქციელი მოგეტყნება შენ ის არა ხარ ენას რო ვერ აჭერ ტკბილებს ყველა მოსო რომ ამბობს მაგას დაეჯერება რა, მიდი მომიქნია ხელი საქციელი მოგიტყნება. ბიჭო, ხო. მოსეს არის ბილდის და იმის რო რა. აქეთ მოიხედე უფროსი რო გელაპარაკება არ გაგივაშ ახლა შემოხლა და შელაპარაკებ მოდი მომიქნია ხელი საქციელი მოგეტყნება შენ ის არა ხარ ენას რო ვერ აჭერდი კბილებს ყველა კუთხიდან რო გიტარებდნენ გაკვეთილებს და ყველა ყლეობაზე პასუხი რო გაგებინეს შენ ის არა ხარ სეზონი რო მოგაგებინეს რატომ აბა რა. ხარ ეგეთი მხალი თავი გაგინებ და ყველა ვერ და დაირკვევე თვალ გამის უკრავდება ბოღმან დაფიქრდება ორი წამი არა რო გავდიდო ყველა მაგას უშენია ბანი PVP-ში თვლიან ჩემზე უკეთესი შენ იყავი ახალ და ემსებში ყველა ჯობია ჩვენი კამი PVP-ს მოუტყან თვალი ყური და შენი თავი და ყველა ის ბედლი სადაც ფავორიტი შენ იყავ გამიჩვეულებრივი კომპლექსიანი ტიპი რომლის საღადაოს სფერო არის მარტო სხვის იყიბი ხო და იმდენჯერ შეგეცი რამდენჯერაც შენ რაუნდზე შეწუხებულ მაყურებელს გაუკეთებია სკიპი სკიპ სკიპ აჰა, რასაჯობია. დავი. მინდა გამორცხოს. კარგი იყო ნამდვილად. მეც. დავაპაუზებთ. ლივაიმ გვითხრა რომ კი გააძრო მანქანაზე ლაინიო, ჩვენთან გვიან მოდის. ჩვენთან მოდის, შენთან მოდის გვიან, დებილო, შენ მე უსმენდი და მე გამოვიჭირე ეგ მომენტი. რატომ მოგუბაზ? მე რატომ აბულინგებ ბატონო ჯემო? ჯონ ჰენდერსონ და ჰენდერ ჯონსონი ხო რა თქმა უნდა. აუ ხო. გახსოვს ის? არა. კაი, რას მიგო რაუნდზე? აა კარგი იყო. მაგრამ აღვნიშნავდი ერთ რაღაცას. რაღაც მომენტებში როცა ორივე ერთად ლაპარაკობს, არ ვიცი მიქსინგის ბრალია თუ მაგათი, მაგრამ ხანდახან არ ისმოდა საერთოდ რას ამბობენ. მე მესმოდა. აბა გააჯერე. მე მგონი მარცხენა ყურსას მიგიკიდე მარჯვენაში, მაგის ბრალია. ზემოთ ქვემოთ ხო არ მიგედია. დავიწყეთ. როგორ მოგწონთ? ხო, მაგრამ ერთი კითხვა მაქვს. ეს ბეთლი სულ კაი, მოკლედ რაღაც რაღაც ხო ვიდეოდან დაიდება მაინც. ეს ვიტყვი რა თუ მოგინდა ამოჭირი მე. დიახ. მე ნანახი მაქვს. მე იმიტომ ვერ ჰაიფდები ისე ძალიან როგორც გინდათ რომ მე ნანახი მაქვს. მე ნანახი მაქვს ბეთლი. ამას არა აქვს. ამიტომ ჩემი რეაქცია ოდნავ არა ხელოვნური რეალურად ერთხელ ვუყურე მარტო და 85 არ მახსოვს. მე ნანახი მაქვს. არა ბიჭო რო ჩანდეს რომ ანუ უყურე ცოტა გლამუცი და რაღაც მაგიტო ვაღიზილ თავს საშუალებას რომ გასაგებია. უმეტესობა ვიცი რაც ხდება. კაი, აბა თუ ნანახი აქვს მე გკითხავ. დიახ. ეს ბეთლი თუ არის სულ 20 წუთიანი. დიახ. რა ივენთი იყო კიდე ამ დღეს? ეს ხალხი 20 წუთის გამო მოიყვანეს? მაგის კი არ მიფიქრე. წარმოგიდგენ მიდიხარ ერთ საათი ელოდები და 20 წუთში ხო და ის ჟიური წელავს მაინც დროს რა და დიდი ხანი ხარ ივენთზე. და თან იქ რამოდენიმე ბეთლი ეს ამ დღეს რა ხდებოდა? ხო, ეგ კი არ ვიცი. ბეთლის მერე რაღაც დვიჟენია კი აქვთ ხოლმე სულ. ალბათ ეგ ქონდა. კაი, კომენტარებში დაწერეთ ვინმე თუ იცით რა ივენთი იყო ამ დღეს ბეთლის გარდა. ხო. რაღაც უნდა გვეთქვა, მაგრამ კაი დაიგიდე. კაი ხანი არ დაგვიწერია, დაგვიწერია ვიდეო. გავუშვი რა. ო, მაგარია. ანუ ყველა თანახმა ვართ, რომ 2-2-ზე სეზონი უნდა ვქნათ, ხო? ხო, მაგრამ სეზონი ვქნათ. მეორე რაუნდი! რეალურად ძალიან კლასი რაღაცაა. ანუ ანუ კაი გამოდის რა, უკვე ეტყობა რომ კაი რაღაცაა და უბრალოდ რა არის ამის მინუსი? გარდა იმისა, რომ 2-2-ზე სიტყვას ბეთლი რო კარგად იდის, მერე იტყვიან, აუ ეს მოიგებდა, მაგრამ ამან გაუფუჭა, ხო აზე ხარ? ხო, ის ამათ ერთად არ გამოსდით და ეგეთ რაღაცეები. ის არ ვარგოდა. ტრეკები გამოიტანეს, ხო, ამან კი მოიგო, მაგრამ ამ გუნდმა კი მოიგო, მაგრამ საუკეთესო ის ხო, იყო. ეს არ იმსახურებდა, ხო. იქ რა მოხდა, ვინ ესროლეს, როდის მოხდა ეს ყველაფერი, მოკლეს. მადლობა ლივაი რომ გვითხარი რომ ტრეკები გამოიტანესო. ახლა ლოგიკურია მაშინ რაღაცა ივენთი შედგებოდა რა. არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ შევქმნათ ხმაური! Yeah, yeah. ნოლიდან ხარ მთელი სტრიმი მგონია უცებ მიდივარ, მინდა დავუშვათ. აი ეს ყველაფერი რაც არის ისეთი. დიახ. ხარისხიანი. ჩანაწერი რა რეკორდი. ო. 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 ჯადოქარი ბიზე, არ გქონდა გამოსავალი და ბოლოს არჩევანი შეაჩერე ვირზე. როგორც დვალიშვილი პატარა ბარბარა მაინც ხოდა ბაკალი ფოტო. შეაჩერე ვირზეო? გადახვიე და ჩართე მოვდი. ჯადოქარი ბიზე, არ გქონდა გამოსავალი და ბოლოს არჩევანი შეაჩერე ვირზე. როგორც დვალიშვილი პატარა ბარბარა მაინც ხოდა ბაკალი ფოთელი შენომალი ბიჭო რინგზე. მოდი მე ნუ მედრები, მოსკა მაგირია გეგმები, მარტივი რო არა ვარ, ხო გითხარი კაისავით შეჩდები, შეუხებელ სასად ვეხები, მინდა მეტი რეფერენსები, მინდა გამიხსენო პერიოდი ძველი, ჩემი პრაიმი და გადის რამდენიმე წელი, როც ჩემი ვოკალია მაღალია პერი მოსე და მიჯერე გაგიხდება ეგ სანანებელი, ხო დავაწოლე მოწოლე ბამბავს ისევ, ისეთი იკენი მაგ მოსეს კი, ფუინა შარი ფუღავ ქარი ვარ დრაკოს მივდებ, მოწოლე ბამბავს ისევ, ისეთი იკენი მაგ მოსეს კითხეთ, ფუინა შარი ბომბავ პიდეს, ქარი ვარ დრაკოს მივждევ. მას თავი მეინ კერექტერად მოქვს ლავლი პერსონაჟი კარგი ფილმის დიდი ამბავი თუ ვიღაც ყლება უშვა კომენტარებში ბანის ყვირი. ერთად გამიკეთეთ კალიდორის წითელ ხალით შენზე ტაშით გამაცილეთ შენ და შენმა ფანბეიზმა გადახვიეთ ხელი ერთმანეთს და დაანძრიეთ. შენზე დიდი და ძლიერი რომ მაქვს ყველაფერი ბიჭო ერთხელ ხო განახე თუ კი მომინდება ჯერ აქ მოგინელებ მერე ბოლოს ტაქსის ფულს აგახებ. აი ეს ხო ვაფშე მაგარი ყავს ყველა სეზონი ხო მოაქვს იგებს წარმომიდგენია შემდეგ სეზონებში ხალხი მონოჰოლში რო სკანდირებს. მეათე სეზონი წამოიღე მედმოსე. მეოცე სეზონი წამოიღე მედმოსე. 25 შვილი შვილმა მოიგო. რეალურია. მეათეში გამოვიდა მედმოსე. თუ არ გამოგივე კიდე ცადე მედმოსე. კიდე გადი 50 სეზონზე. ხო პური მაინც წამოიღე მედმოსე. ხო რამე მაინც წამოიღე მედმოსე. იცი რა თესლი კომანდა ხართ. მარტო პანჩების არა ხართ, კამი ჩვენ ამათ ვერ გადავლახავთ. დრაკონი ცოცხლად დაგვმარხავს. ჯერ ოპონენტი შევარჩიოთ სწორად, მერე გავიაზროთ თუ კი დავიყენებ ტოლად. მოსე პიზდეცი აკასო ხო აიღო დროა. აი ეხლა ზუსტად ეხლა რო იყვირო დროა. გამიკეთე. ო შენ ხო არ გაზანზარებ შენაირი ხმა ქაღალდში დარადგარებს. მოსე ამას თუ ეძახი შენ მთავარ საქმეს. თუ გაგივარდა ბარი ყავს გაამყარებს გეტყვის მიკროფონი სწორედ დაიჭირე. მოსე ბრუტალურად ოღონდ გაიღიმე. მოსე ნიჭიერი უცებ აითვისებს. ბანი რო ათავებს მოსე დაიყვირებს. არ იღებს მას, არ იგებს მას ბევრი. ადიდებს მას, ადიდებს მას ბევრი. გავიგებ მას, გავიგებს დავტერი. ვიპოვი ხსნას თუ კი აფასე მსერი. ძალიან კარგად ვარ აქ არა აკველი. ჩვენ ვართ ამათი მოსახვევი მკვეთრი. თუ კი აქ კაუზე კაუდი წაიღეთ ჭიურის გარეშე პეტლი. დიქცია და პანჩი შენ არა გაქვს ბიჭო ამ ყველაფრის ფონზე რამდენს მედავ მოსე პირი ძალიან არ გააღო თორე შიგნით ქურთი რეპერის ყლეს ვხედავ მე და შენ კი ცალკე გავალთ ოქტაგონზე ბანი შენ მითხარი რას იწონი ერთად უნდა დაგიხიოთ ყველა შენ გამეჭიმა. აქ რო ყუთი ეჭიმება ხო იცი? ისე დაგეჭიმა? ვა, რა ეს რა ფაჩი გააძრეს ბიჭო, გამეჭიმა. საკუნთო სისტემა დაგიშალეს. ოხ, მართლა მე პიზ ვერ ამოდი. მიაცეკ ცოტა, მიაცეკ ცოტა. ოხ. და გარტყავ კიდე ამოგარტყევ. აი ესე გავაკეთე. მეთქი და გამეჭიმა აი აქ. ხდება ხოლმე. ეს რას რეპავენ ბიჭები? ეს რა გარეპეს ასე რომ ოუ ჯე. სიგიჟე. ახ, გავუშვი. მაგრამ კაი მომენტი, კაი რაღაცეები. დეგრადირდი. ვიცი. დევოლუცია განიცადი. ბიჭო, კარგი იყო ისინი. ჭვიცი ავსტრალია ის ვიბიჭი. ვიცი ხო, ვიცი. ეს რა იყო რა? ვისაც ეს დაგჭიმიათ და კომენტარებში წერეთ რამდენს გაგჭიმიათ აი ეს. იმაზე იღადავენ, რა ქვია, რო პირველ სეზონის წამოღებაზე კარგი იყო იმ ნაწილი ძალიან. კი ბატონო. პროსტა კამის ნაწილი რო ეუბნება ეხლა მოსეს რო ეუბნები რომ დიქცია და ფანჩი ვაფშე არ გაქვს, მოსეს ცოტა მართალია. ბოლო ბეტლის გარდა ტოტოსთან მაგრა გაკეთე, მაგრამ ამაზე დრაკონი ვინ გააღვიძა. ისე საკაიფო რაუნდია და საკაიფო რაუნდია და ბიტი აძლევს საშუალებას სხვა შორის. ბევრი სვიჩი ბიჭო, ამათ მაგარი ისაა, თვლიაო ზოგადად. ხა ნუ კარგად back to back კარგად აკეთებენ და თან ეხლა ბიტის დიდი დამსახურებაცაა ისე რომ ბევრჯერ გადადის საბონუსო ნაწილში რა, ეგ მაგას ბიტიც იმსახურებს შექებას და არა მარტო ესენი. მართალია. მაგრამ ამათაც ყოჩაღ რომ კარგად იყენებენ ამ მაგრამ მე ბიტს. ახლა დავდებ სონს. რომ შემდეგ რაუნდში მოსეს ექნება მომენტი. აუ ხო, ერთ-ერთი მოსე მაგრამ მოსე, მაგრამ ცოტა კორნი იყო თოვლისთან ბეტლში რო გამიქნა და პროსტო რო დაიყვირა აა და იურული პარკი მე რო ყვირის კი, დებილობაა ცოტა. იყო. აუ ჩემი აზრით ნამიტანი შევიდა იმ როლში რომ დრაკონი ვარ და რაღაც ხო. ყველაფერს თავისი დრო აქვს მოკლედ. გამაგრძობთ. მე და შენ კი ფონზე რამდენს მედავ მოსე პირი ძალიან არ გააღო თორე შიგნით ქურთი რეპერის ყლეს ვხედავ მე და შენ კი ცალკე გავალთ ოქტაგონზე ბანი შენ მითხარი რას იწონი ერთად უნდა დაგიხიოთ ყველა შენ ჯონ სინა და მაიკ ტაისონი. მე კი ბავშვობაში მითხრეს რომ პატივი ეცი შენ გვარს თან შენი სახით ჭირდებაო კაპიტანი გემბანს და თუ კი ვინმე დაგიდგა წინ ნუ მიბაძავ დესპანს დღეს მიწოდე აბიმელექი რადგან ვხოცავ ჩემ გვარს. კი ხო იცი იმედია იცი. მე მოსეც რომ მოსიძია და მოსკაც რომ მოსიძია გვარად. ხო, ეგ ცნობილი ამბავია. ა მე ბოდიში, მე მგონა არ ვიცი. გავუშვი. მგონი ცნობილი ამბავია. როგორც ყველა ვიცით. არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ. როგორც ყველამ ვიცით და ფაქტი რომელიც არავინ არ იცის. უი ბიჭო. სანამ ბეთლების ყურებას დავიწყებდით და რაღაც პირველი ბეთლი მქონდა ნახე თუ მეორე და მაშინ შემხვდა მოსკა ფრესკოში. მოსკაში და რა ავტოგრაფის სიტუაცია გამაზე? და მეთქი აი ეხა უნდა ჩავეხუტო, ჩავბურჩხდო. მაგრამ გავიარე. რაღაც არ უთხარი? არა. ეს სიტუაცია რა გამგვიდე? არა, გოგოსთან ერთად იყო და ხო არ ვეტყოდი ბაჭკა, თუ შეიძლება მომეცით თქვენი. პირიქით მაშინ უნდა გეცნობება. აუ, რე ბოდიანობ ჩართი. შენ ხო რომ ძალიან ხო რა ალბათ. წინა ბედზე მაგარ ხოდზე წაიკითხე ვერსი, ისე მოგიგე სიცხე მქონდა 46. კარგად მახსოვს შენი სახე ხმა მომწეს და აქ დაეცი. ჩემთან აზრი არ აქვს შენც მაგაცაც გადაეცი. Got me 24. მე დამელოდე და მალე მოვა შენი დრო რო გაატარო, მაგრამ მაშინ ჯერ მე უნდა მერიდო, მე მგონი ვაისვი ჩემი ვაისნი მონოჰოლი დაგიტრიე BPM-ზე თავი რო გარტყმევინო. ფანჩების მანქანას გადაკიტენიდი ბოზო ტვინი გაგასხმევინო. სენაკის ნაყინი ესკიმო ჩემია მე რამდენად მოვტრაესკინო. კუდუნია ბიჭი არის კუდუნია ბიჭი გამოროტებულად წოდებული კუდუნია ბიჭი მთელი შოუ არის მოსკა ეს გაუვალი მოსკა და ბიჭო და შეხო და დაუვარე მოსკა. მოდი აქ ხოდი არის მელოდია ბოდიალი მონოჰოლში მეტრიანი მელოდი ვახოხიალე. წინა ბოდში როცა ყველაფერი მოვიარე მაშინ რატო არ იყავი ჩემი თანამოზიარე საითხა. ეს მოიტანე ამ მაიქთან აქ მოდი მალე მე თავიდან ამ მოვიშალე ეს საიდან რა მოიბარე თან ვახსენ ამ ბასრებს. აი ესეთ რაღაც ხდება ბიჭო ორი ორზე ბედს რა, ანუ რაც რო ერთი წამი გეუნები, ანუ ორნაირი მიდგომაა ბედში რომ ის რო ჯერ მე ვიბაზრე მერე შენ იბაზრე და ის რო გადმოგიგდე გადმომიგდე გადმომიგდე გადმოგიგდე გადმომიგდე გადმოგიგდე. ხო ხვდები? დიახ, ძალიან მოგვამიწია. გაზიდებული ვარ გვი აა დაიკიდე. ბიჭო, შენ მოდი აქ ხოდი არის მელოდია ბოდიალი მონოჰოლში მეტრიანი მელოდი ვახოხიალე. წინა ბოდში როცა ყველაფერი მოვიარე მაშინ რატო არ იყავი ჩემი თანამოზიარე საითხა. ეს მოიტანე ამ მაიქთან აქ მოდი მალე მე თავიდან ამ მოვიშალე ეს საიდან რა მოიბარე თან ვახსენ ამ ბასრებს არ გასდენ მათ საზღვრებს არ ფასდება რას დღეს აქ არ ხვდება მასებს და ლაინი ლაინზე მოდის და მოდის და ბოლოში გავიტან touchdown. სუპერფინალების სუპერ მონაწილე მოსკა აქ მოვიდა duck down. დიდების დარბაზის ყველაზე ლამაზი დამსახურებული მაგ. ხელები მერე კი შეჯახებები და ურეპერო სეზონზე გამიგებს დაგიდებ დონეს მე თუ ვინმე დამიდებ შენ ერთვი ეიფორიებს და პანიკებს ეს უკვე ერთი დღე ორი დღე სამი დღე გამი ერთი დე ორი დე სამი დე და ჩემ წინ ერთი ყლე ორი ყლე სამი თვე ასეთი გარიგი ამაზე წერა უცებ მოვაყომარებ დავიდე წავიდე ია ისეთ ფლოუ დავწერე რეპერო ვიცი მე რა ორივე გეყოფა თან ჩემია ეს ადგილი მე რამდენი დამელოდე შენობასთან მოსკა არ გეგონოს მე ინივენთი ხარ შენ გამო არიან მოსული ხო ხედავ ბეთლებს რო ვერ მიგებ რა გინდა შემეშვი ეს დედა მოტყნული მოვუგებ ყველას ბარიერებში ეს ბარი გაგთელავს იცოდე ჩემპიონო რო თაიროსთან თანაბარი ეს იცი სადაც ყველა რომ კაი თანში იყო? აი კამის რეაქციაზე. ცოტა არ ამოვდა მოსკას რო. ხო ხედავ ბეთლებს რო ვერ მიგებ რა გინდა შემეშვი ეს დედა მოტყნული მოვუგებ ყველას ბარიერებში ეს ბარი აი ბადე იცოდე ჩემპიონო რო თაიროსთან თანაბარი კაი პანჩი იყო. ია ია აა. უსმინე ბიჭო. მართლი? რო ვერ მიგებ რა გინდა შემეშვი ეს დედა მოტყნული მოვუგებ სანამ მოусმენ, დიახ, ლივაი მე გეთანხმები, რომ მრავალფეროვნების საშუალებას აძლევს არტისტებს. კარგი კომენტარია. მუზეუმ ჩემპიონო რო თაი შემეშვი ეს დედა მოტყნული მოვუგებ ყველას ბარიერებში ეს ბარი გაგთელავს იცოდე ჩემპიონო რო თაიროსთან თანაბარი ბეთლი ძალიან ტეხო ია ია ცივი როგორც მისისიპი ღამით მაქცია და დღისით ციკლი და იმ ყლეზე არის ბაზრო ცივია მისისიპი? ალბათ, მდინარეა. რა მდინარეა? მისისიპი შტატი არ არის? მისისიპი შტატი არ არის არა, ამერიკაში? მისისიპის მდინარეც არის. რა მისისიპი შტატია? აი ეხლა ჩავართ ორი დებილი, მოდი ვნახოთ. მისისიპი არის შტატი ბიჭო ამერიკაში. მისისიპი, დასერჩი. მდინარეც ხო არის? ჩატ გვითხარი. აი ეს ერთ წუთი. მარტო ლივაია და ჩატ გვითხარი მისისიპი. ის ბიჭო, პროსტა მისისიპი დასერჩი და რას იწვევს პირველი? State or ბიჭო, პროსტა მისისიპი. მისისიპი პროსტა დასერჩი. მისისიპი river. აუ, შტატიც არის და river. უბრალოდ მისისიპი დასერჩი. შტატიც არის და river. всё. ესე იგი ორივე მართლა. შტატში არის შიგნით river. აბა დასერჩი, ის მისისიპი cold? ცივი არის მისისიპი. არაფერი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ მაინც. ის მისისიპი cold. ბიჭო, river კი არა. ცხელი არ იქნება. პროსტა მისისიპი დასერჩი, ის მისისიპი cold. რაღა rivers იძახი, იქნებ შტატზე იძახის. კი. მდინარეა ვაშიში, მაგრამ შტატიც ხო არის? შტატი არის და ცივა მოკლედ. ზამთარში ცივა. თუ სულ თქო არ ხვდები, ხვდები? გამიწყდება ცოტნე ჟაკეტზე მაქვს მისი სისხლი. მოსკა გამიმყავს მოსაკლავი რატომ მიდგებოდი თუ არ ქონდა თავი არ დავიღლებოდი იცი პროსტა ჭამით მაგრამ წერა მაგიტანა მოსკასავ უკიდებ ქალაქებს რო ასავი მოსე მოვა ღამით მე ისე მოვამზადე მოსკა კამით რომ მთელი მონოჰოლი მოკვდა ჭამით. Hello, მგრძნობიერია კამით და ის არავის უტარებს ბევრ. ისე მოვამზადე მოსკა კამით რომ მთელი მონოჰოლი კამიანი კარტოფილი კი არა, კამიანი მოსკა გააკეთა, ხო? შენ მე სულელი გონი ვარ? ფუ. მოსკა კამით რომ მთელი მონოჰოლი მოკვდა ჭამით. ქიდვები ზომიერია კამის და ის არავის უტარებს ბევრს. ბანალური არის ავთო და ტრეკებს ის დაარწერს კონტრაქტის broken-ს. ძმაკაცი თუ არ გამოყვება ვერასდროს გამართავს ის ბიჭო ჩემთან აქ ბედს. ილოცე პრაიმში რო არ შებრუნდე თორე შენ თავს ვერავინ ვერ წამართმევს. Yeah. იმენა კინო. იმენა კინო. აბსოლუტური სინემა. მესამე რაუნდისთვის მზად ვართ! არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ მესამე რაუნდი! გისმენ გუბას. ნახე. კარგად მისმინეთო. სტრიმი ხო გაშვებულია? ხო. ჩემი ტელეფონით უყურებ, რო ჩატი ვიკითხო. შენი ტელეფონითაც უყურებთ. არა ვიუვერს და ერთი ვიუვერი. გვატყუებს ეს ნაბოზარი YouTube. მოიცა. ოხ, მეთქი აღარ რეკორდებდა ამდენი ხანი თუ და გამოხდები. ბიჭი, შატ აპ. და ვაგრძელებ. Yeah. ვიცი გევასება მოსკა მოსე როცა დაკისვენ დავხვდი ბოსზე ყველა მოსიძე არ არის მოძმე წადი და რა ჩემთაში კოშკზე იო. დამიდე კი ბანი მოდი დამიდე კი მოდიან და დამიდე მექები ჩემი დის მერე ლოდი ვიცი გადასგულზე მაგრამ მე მილიონი ათასჯერ მაქვს მოსმენილი ეს ფლოუ კამის. ზუსტად. აი ეგ გავიფიქრე ახლა რომ აი კონტროლ C, კონტროლ ეს აქ გაკეთებული 5000 კი, 12 მეტლია, აი ზუსტად ასე. არა, ეხლა მეორე ხელით გააკეთა ესე. ანუ ფლოუ იგივე იყო, მაგრამ ხელი შეცვალა მე მგონი. 9 მილიმეტრიანი თითი ქონდა ახლა. კარგი ბიჭი ხარ. დიახ. მოსკა მოსე როცა ვიცი, მაგრამ მოსე რაღაც კარგად დაიწყო ეს. ეგ ესე კი, მისმინე რო ბიჭო, გელაპარაკები. რაღაც წერს ადამიანი. ხოდი არ ვარდება და ასწორებს 2-2-ზე. Yeah man. Yeah. მაგრამ რო გელაპარაკები მისმინე. არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ მესამე რაუნდი! ყველა დავახურე. აუ! მოკლა ბიჭო, იწყებოდა ვა! აი. Yeah. Yeah. ამიტომ მე თვითონ დავადისლაიქე. ვიცი გევასება მოსკა მოსე როცა დაკისვენ დავხვდი ბოსზე ყველა მოსიძე არ არის მოძმე წადი და რა ჩემთაში კოშკზე იო. დამიდე კი ბანი მოდი დამიდე კი მოდიან და დამიდე მექები ჩემი დის მერე ლოდი ვიცი გადასგულზე მაგრამ მაინც არა კარგო ხოდი ხო და ჩემი დამარცხების ვერ გამოიგონე კოდი yeah! ვა, მე მგონი ასე მინდა. ეგეც ისე ქონდა. ნუ მიჯვა ბუღამი მასმენია. კაი, ეს ამოვჭერ ვიდეოდან. არ ამოვჭერ. დაგიტოვებ და თან იცი რა სამჯერ ჩავსვამ ზედიზედ რომ ყველა ვნახოს. გულზე მაგრამ მაინც არა კარგო ხოდი ხო და ჩემი დამარცხების ვერ გამოიგონე კოდი yeah! ამოსუნია მე როგორც სივრცე ეგ ტრენდი ჩემია შვილო და შენ მე მომპარავეს ხმარის სივრცე იურული პარკი შეგეშალე ვიღაცაში მერე რა რომ მოსიძე ხარ მოსე თვალს არ დამახამ ხამებისგან გადაგიბლებ ეს მერე კიდე შემიძლია ავტოგრაფი მოცე იო თუ ინსიპიტავს ჩვენ გვიღილავს ხო გვიჭირავს ეს იზიდავს მასებს მასებს ვინ გიზიდავს ვიზე მიგიგავს ვიზე მიგიგავს მანერები და სახე თუ ინსიპიტავს ჩვენ გვიღილავს ხო გვიჭირავს ეს იზიდავს მასებს მასებს ვინ გიზიდავს ვიზე მიგიგავს ვიზე მიგიგავს მანერები და სახე ყლეზე მკიდი ხარ გეკაიფები ხომ ხედავ მე შენზე არ ვიხარჯები შენ ერთი ერთზე მოგხედავ მობითი სვიჩო იყო, ა? რაღაც ცუდი ბიტი. უხეში სვიჩი იყო. არ მოწოდა. აი ხო იცი ტრეკებს რო აქვს, რომ სხვა ბიტიდან სხვაზე რო გადადიან. დიახ. აი ეგეთი ვაიბი ქონდა რა, რაღაც ძალიან სულ სხვა ვაიბი და მერე ესე დგუმ და შენ ყლეს ან რაღაც უსმენე ბიტს უხეში რაღაც ძალიან არ მომეწონა. რა? ეს გადასვლა ბიტზე. კი ბიტზე იძახი ხო შენ? დიახ. ხო, ანუ უხეში გადასვლა იყო ბიტიდან ბიტზე. ძალიან უხეში. მასებს მასებს ვინ გიზიდავს ვიზე მიგიგავს ვიზე მიგიგავს მანერები და სახე ყლეზე მკიდი ხარ გეკაიფები ხომ მგონი სხვა წესი ხედავ მე გადასვლა შენზე არ ვიხარჯები შენ ერთი ერთზე მოგხედავ შენ კი მითხარი ფანჩები მოგონება შეგრჩება ჩემ წინ დგომის შანსი იცი მე ჯერ აღარ გექნება იო ვიცი კურდღელი რო თავს არ დამანებებს დაგიდგები მაგრამ ეხლა გაჩე ბანი შენ ხარ ჩემი მორიგი წუკნა და გინდა ჩემთან ერთი ერთზე დარჩე დრაკონი შენ არაფერი არ გეტყობა ერთმა კვერცხმა მეორე დადო თქვენ ორ შორის ვიღაც თუ ჩადგება ყლე გამოვა აბა თუ მიხვდებით რატო თუ კი ვერ იჯერებ მაღალია დონე მაშინ თუ არ დაეზარა კამის განახებს შენი ვერსებიდან სულ ლაინებს ავიღებ და მერე ბოლოს მაინც გამოვიყვან კარგ ტრეკს ვიცი მწამს ვერაფერი მაქვს უსმინე დედა მაგაში მე ნაყური მაქვს. მაცლი რაღაცა კომენტარების დაწერა. მაზავ ლაინებს და იმეებს. ნუ ყვირი ხარ ძმაო. რაღაცა არის. მოდი. არ შეიძლება. არა, მართლა არ შემეშალა. მოდი. ავიღებ და მერე ბოლოს მაინც გამოვიყვან კარგ ტრეკს ვიცი მწამს ვერაფერი მაყურებს წავიდე დიდება თვალებზე დავიდე ვინმე უხარისხო პროდუქტს დამიდებს იქვე ვაყირავებ მაგიდებს ქურდავ ემსებს ჩემი სტილია ქლუთი თუ ფრონტზე ხვიჩა და გოჩა მე გავიჩითე მამლუქი და დავიღალე ცოტა მაგრამ ვიცი განაჩენია. ბანი მესმის მაგრამ მოსე ჩაგვიდეს განაჩენია. იაუ ატყუებენ ნიჭი გაქვს მერე კი მღერიან ფეიქ მეგობრები არ მინდა მტენია ჩემი მუზა მუსიკა შენი მომტყერია ჰიპ-ჰოპ ლოუ და კამი და მტენია ბლოუჯობს მიკეთებს ჰიპ-ჰოპის პერია ცოდვილი ვარ ისევ რაღაცა მერია იცი მოსე შენი სანა აქ რამდენია ყლე არა მოყვარეა განამდენია. დოცენტები და მალები წვები და ყლეზე მისნაირი იგივე სვიჩი იყო. უყვარს სიმშვიდე და მინდორველები ღამის შუქზე მაგრამ მე გავცენდები. რო ყინება აიღებ გერების სწორად მე ვარ მთავარი შენ კი ბექები ფონა წმინდა გიორგი ვით არ დაგტოვებ ცოცხლად თუ დავსკიდე გაასაღედი დრაკონად. ფლოუ სასწაული აქვს და ხალხში არის განთქმული ყველამ ვიცით.. საერთოდ არ ჯდება ეს ბიტი. ბიტი აკეთებს აი ესეთ რაღაცეებს აკეთებს ბიტი, ანუ აი საერთოდ არ ჯდება. ანუ ბიტი მიდის რაღაც ესე და მერე რაღაცა მერე ესე ტრიალდება. ბიჭო არა ხო მიდის და მერე ეს დაბლა ჩადის რაღაცნაირად, აი ვაფშე სხვა ტონალობაში, ვაფშე სხვა რიტმში, what the fuck. ბიჭო ანუ low-key ერთ მომენტში მომეწონა, მაგრამ მერე აღარ მომეწონა. საერთო ჯამში vibes აფუჭებს ჩემი აზრით. რაც ხო ანუ უხეში გადასვლა. მაგარი უხეშია. აფიქრობ გუბას? სახელი ვეღარ მოვიფიქრე, დიახ. აუცილებლად. დიახ, დონალდ. ანუ რაღაც სულ სხვა ტემპოს და სულ სხვა რაღაც ვაიბის. ყველაფერი ვარ ვაფშე სხვა. მერე ძგ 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 და მერე იქ უპ უპ და აი არ უხდება რა, აი საერთოდ არ უხდება რა, ჩემი აზრით. ეს ბიტი იყო ცოტა გამაზვა რა. ახლა პროდიუსერები ვიღაცები გამოხდებიან რა, თქვენ ეს არ გესმით, არ გვესმის. მაგრამ რაც გვესმის, ის გვესმის. ხო რა, თუ ხვდები, არ მიხდი? მიხდი. კაი და შეიძლება ჩავამთავროთ ეს ბეტლი. ვშია, გუბთა მელოდები. ბიძი გუბას. ეს სტატუსი ამ ბეტლის შედეგი ვიცი და თქვენ წინასწარ განახებთ მაინც ბანის მისცემთ ეხმას და ეს ჟიური გავაქრე. რთული პერიოდი დეპრესია შემომერია და მაპატიე შენ ცვლები ცოლად შემოფერია. ეს იყო ძალიან კარგი. კაი ხო, იმიტომ რომ ჟიური არ ყავს ამ ბეტლს და მაინც ანუ ეს იყო მაინც ბანის აი ეს სიტუაციის გამოყენება ჭკვიანურად. ეს იყო ინტელექტუალური ნაბიჯი. ერთი ერთზე მინდა მოგიარო განანძნელია და დღეს საინტერესო არაფერი დამიწერია. ვაფშე მოდი შინაურ ცხოველად დაგიყვან. ავი კი ხარ, მაგრამ გაქხედნი და სახლში წაგიყვან. და მჯერი შინაური ცხოველი ხარ და რატო გცემ, რასაც გეუბნები, მიჯერებ და ხალხსაც აოცებ. ჯერ ავდგები ბიფში პირში მოგცემ, შუბლზე გაკოცებ და მერე მოხვალ ფინალზე და მიდგები და ხმას მომცემ. ეს კაი, ეს კაი იყო და უფრო უნდა გამოიყენებინა. ხო იცი ფინალზე იყო ბანი ჟიური, ბიჭო. და კამის მიცა ხმა, ანუ კამის და ეს უფრო უნდა გამოიყენებინა რა. და ეს კარგად დაამთავრა, მაგრამ უფრო შეიძლება ამის გამოყენება. ეს მორჩა ახლა მთლიანად. ისინი დარჩნენ მეორე ჯიგრები. მაინტერესებს ახლა ამათ როგორ მოისმენება ბითი ამათ ხო, იმიტომ რომ შეიძლება ბითი რაც არ უნდა უხეში იყოს, იმ არტისტმა იმ დონეზე ისე განაგრძოს ამ ბითზე აღმასვლა, რომ კაი, მოდი. უფრო მაგას გეტყვი. ეგ და წინ რომ ბითის მოსევდა 30 წელს გვასკიბინებ. ბიჭო, სამჯერ იყო ეგეც ვიჩი. ბოლო რაუნდი! I do like. არ დაგისმასხვრებია? არ დამისყონდორებია. სამჯერ იყო ეგ ვერ დავამღო მე, იგივენაირი რამოდენიმეჯერ ანუ ერთხელ კი არ იყო. აუ გუბას ნერვი არა უშავს აღარ. შევქმნათ ხმაური! იუ აი ცოცხალი ხარ თუ ჩაგეძინა. დავა ისე ესეთი საშინელი რეაქციის ყურების განმავლობაში. რეაქცია არის საოცარი. ნახოთ აბა ახლა რა იქნება. აქ იყო დრო, არ იყო ფანჩი და არ იყო ფლოუ, ვაფშე არაფერი სახიფათო და დავარიგე მთლიანი სარეპერო. აქ იყო დრო, როცა წავაგე პოხუი თავი და გამოვალ მაინც დავხურავ. დაგახურე აქაური ქუდი და კრაუდის საყვარელი კარიკატურა, კამი და კარი გარედან გახურა კამერა და თემები. ბანი თუ არ არის დაენძრა კულტურას ბეტლია ტაბურეტკები და ბურა. ბანი დავს ერჩე და არ იძებნება, კამი დაიჯვი ამ ბიტზე ეგრე არ ირეპება. კამია მარტო როცა მის უკან ბანდო იყო თავი დაჭირდა. გინდა საიდუმლო რო აქ დააფულაფ? შენ რომელი ტიპი ხარ, იცი? კინოს რო უყურებს და იცით აქ სულ რა პროდიუსერმა თქვა რომ ერთხელ ერთად აი რა იცოდი ეხლა რო აქ დააფულაფ? იცი რომ ერთ დაგეგმილი რა იცოდი აქ რო დააფულაფ? შემითხარე. მერე ვიდეოც არ ვიღებ? ვიდეოს დედას. ვითომ არ იცი ეს? შენ იცით რომ პროდიუსერმა თქვა რომ მერე ჩუსტი ხარ. ეს ასე არ უნდა ყოფილიყო. ეს მსახიობმა მოიფიქრა და დატოვა ეს სცენა. ჩაიგდე ხმა. მოკლედ, უნდა მეთქი, იქნებ ვინმე არ იცის ვინც უყურებს. ანუ უყურე, მე რატომ მე შევატყე რომ მეორე დუბლია ჩაცმული. ეხლა იმას მივხვდებით რომ ჭრა არ იქნება და მეორეჯერ არ გარებია, მაგრამ იმით ხვდები რომ კრაუდის რეაქცია ნაკლებია. დიახ. თან ეს აქეთ ახსენე, მე კი ნუ მიხსნი. ხალხო, როდესაც ნახავთ რომ შეიძლება მაგარი ლაინი ან მაგარი წამოწყება და კრაუდის რეაქცია ნაკლებია. ეს იმიტომ არის რომ თან იქ მოსკა ვინაა და მეორე მელოდმა ბიჭმა ტკომ ერთ მომენტში ანუ ლაინი რო დაუმთავრო ერთ ნახე მაგას და მივხვდი რომ სულ რო არ მცოდნოდა ეს ინფორმაცია რომ მე ტიკტოკიდან რომ ამან ფულაბი დაჭირდა მივხვდებოდი იმიტომ რომ კოამ მაგრამ შეიძლება კოას აქამდე მოსმენილი ქონდა ძალიან ბევრს ლაპარაკობს მე მგონი და გავუშვათ ვიდეო მაგრამ შენ ჩააბანძე ეს სექცია როცა განამხიდრო რომ შენც იცოდი ეს საიდუმლო. შე წადი რა ნერდო შენ რეპ ნერდი ხარ. დასაწვავი ეს ვიდეო. იცოდით რომ ეს ვიდეო არის დასაწვავი. კოა როცა ეს ვიდეო არის დასაწვავი. კოა როცა ეს ვიდეო არის მე თუ მარცხენა ფეხი დადგება, მაშინ აუცილებლად ბანით აძლევს ხმას. ამია ავტოდის უნდა მარტო წერა არა სიტყვა საით გაფრინდა ია. ჩემი ვოკალი რო გამიქნება მაინც დაკეთებ ჟიური იქნება თუ არ იქნება დაკარებთან აი თუზე მიდი ბიჭო არის რიტუალი უნდა ჩავატარო კამი დამჭირდება. სვიჩზე ისე დაგტანჯავ ვერ დაიჰილები და ყველაზე ყლე ჩემპიონი ჩემპიონები და სეზონს რო ვიგებდი თქვენ მიყურებდით შორიდან და ყოველთვის ვარ ხოდზე ჩემთან ბეტლი. გინდა. გამირავე ქენი ჩამიწოდიან და მომეპაცი. აუ არა, ეს თუ ჩემი მაღიზიანებს. ძალიან ბანძი ბიტია, რო შვიცები აი რა, მგონია რომ აი ვიღაცა მავიწროვებს. და არა კომფორტულად, მაგრამ აი მგონია რომ კაი სიტუაციაში ვიყავი სადღაცა და ვიღაცა ქრიფი რო შემოვიდა და მეხევა ისე. ისეთი აი ამ ბიტს, იმიტომ კარგად რომ მიდის და მე უხეში შესვლა მგონია რომ აი მართლა შემავიწროვებს. აი როგორ კარგად ახსენი. ხო იყო. აი ზღვაზე ხარ, პლაჟზე ხარ. ხო და ვიღაცა ბოხუც და ესე გელექი თათუნება ეს რა. აი მართლა მე თათუნები არ ჩანს მაინც. მაინც გიგდებს რომ მეხები სცენა. კაი, ნუ მეხები სცენა. ეგ რომ მასულა ვიღაც მოხუცი კაცი რო გეხება და შენ ის კი არა რაღაც აგირვა რომ მეხები სცენა. ძალიან შუა საუკუნეების რეაქცია ძალიან რეცესიული მოქმედება, არა მასკულინური. დიახ. ვარ ხოტზე ჩემთან ბეტლი თუ მოგინდა. გამირავე ქენი ჩამიწოდიან და მომეპასი. შენც არ იყო ალფა მეილი და რად მინდა მე შენგან დაცვა ომეგასი. პირზე გაწერია კამარი, კამარი რად მინდა კამარი მომეტასი. ჩვენი ბიფი არის მშრალი და მე ვენდი სიცხვალის სოუსები მოგასხი. ია მე მოსე სახე არ წმენია მათ ბეტონზე. ვიქნები ჩემპიონი ჩემ ფონზე. ჯობია შენი გაჩერებას აპირებდი იმაზე რომ მშრალია და სოუსი მოვასხიო? ვენდისის ყველის სოუსი მოგასხიო და ვენდისის ყველის სოუსი მივერთი ორი დღის წინ. ძალიან გემრიელია. რომელმა იკითხა? აი ამ აუდიტორიიდან რომელმა იკითხა შენ ყველის სოუსი როდის მივერთი? მე მქონდა ეს რეაქცია. და რა მოი აი გეხოთ მოდი სტოპ. ანუ რა მიეცი მაყურებელს იმით რომ ვენდისის ყველის სოუსი ჭამე ორი დღის წინო. ვენდისისკენ სპონსორ რო დაგვასპონსორონ გზა გავკაფე. ბიჭო ხო მაგარი იყო ის სოუსი ხო? ამყევი შენ. უნიჭო. დიახ. ხო ის იყო სათო მე მოსე სახე მე მოს ბეტონზე ანუ კარგი იყო ნამდვილად. კარგად მე მომეწონა. ხო ასე. ჩემგან ლაიქი. ეს დავაჭირე. მუზ ნუ აჭერ ხმა იდი რად მინდა კამარი მომეტასი. ჩვენი ბიფი არის გამირავე ქენი ჩამიწოდიან და მომეპასი. შენც არ იყო ალფა მეილი და რად მინდა მე შენგან დაცვა ომეგასი. ალფა მეილი თუ ჯიმეილი? ეს აი ბიჭო ხალხო დაადისლაიქეთ ეს ვიდეო გეგვეწევით. უთხარ აი კომენტარებში ეს ტაიმსტემპი დაწერეთ. მე ამ კომენტარის გამო მივეცი დისლაიქს, unsubscribe დაგარეპორტე. დისლაიქს რა მიეცი? მე მივეცი და კაი. ასო. უზრდელო შენ. ბ ასო. ასო პირა ბ. უზრდელი ეს. გამაგზავ. ზღვაში დევს. პირზე გაწერია კამარი, კამარი რად მინდა კამარი მომეტასი. ჩვენი ბიფი არის მშრალი და მე ვენდი სიცხვალის სოუსები მოგასხი. ია მე მოსე სახე არ წმენია მათ ბეტონზე. ვერ იქნები ჩემპიონი ჩემ ფონზე. ჯობია შენი კამარიც მე მომცე. ჩავტეხე კიბე. ეს გაქრული იყო, გაიგონე? სახე არ წმენია მათ ბეტონზე და alright-ო, მოსე. ნახე ანუ ნახე Mr. International, Mr. Worldwide. ესე დეტალები გამოიჭირა, ნახე. მე მანა წმენიო ბაზარი არა, ყველაზე ხარ. ანუ დაიჭირე ეგ თუ ვერ დაიჭირე. It's crazy. ამ მგონია რომ მაგას დაგვაჯამებ კომენტარებში და I'm here for it. აი არ უშავს მე ფეხებზე. ჩვენი ბიფი არის მშრალი და მე ვენდი სიცხვალის სოუსები მოგასხი. ია მე მოსე სახე არ წმენია მათ ბეტონზე. ვერ იქნები ჩემპიონი ჩემ ფონზე. ჯობია შენი კამარიც მე მომცე. ჩავტეხე კიბე, ჩავტეხავ კიდე. მოდი და რეფერენსს აგაღებინებ. შენ ხო ბეტლებში არ იყავი შეაჯვი ფოლში ბერძი აღარ გამოხვიდე. ში. წავიღე, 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 სულ ყველა ბეტლი რაც დამიდეს, წავიღე. ეგ რო იჭერება, ხო? წავაგე, იქაც კი ტრიუმფი დავიღე. რა გინდა რატო ვერ გაიგე, ორივე სირი ხარ დაიღე, დაიღე, აქ თუ ვერ დამიდე დონე რამდენიც გინდა მერე იმდენი ფინალი წაიღე. და სადაც მე ხელი დამიდე ხო ნახე სულ ყველგან მოხდე ხე. შენმა ძმაკაცმა ჩაისვა რა მოდი აქ ამიდა მოხეხე. მერსი საიდი გარბო და კონცერტებაზე, მაგრამ მოვჩეხე. მიგონათ კაი ადგილზე გვაქვს ბუდეო და მალე მოჭრეს. შეუმდგარო პროექტო შენ ნახმარო ჩურო ბანი მეუბნება რას ამბობ ნუ გაჭედე სულო ცხვირი რო გაგ ნამგალივით უნდა გავტენო ურო მართლა რას გავხარ შე AI-ს გაკეთებულო რა ვიცი რა ხარ შენ აქ რა ხარ შენ და სულ ყველას ფეიკი ძმა ხარ შენ ჩემ წინააღმდეგ ვიცი ყოფილა სულ ყველას გვერდში და უკან უდგახარ შენ და ფუშ შენი რო გშურს ჩემი თუ ჩემზე ლაპარაკში თუ უშძები შენ მოგიტყან ბოღმა და ბუშტები და ამ ჩემ ყლეს აგერ თუ ზღდები ორიგინალური პანჩები რო გამეკეთებინა ორიგინალური უნდა ყოფილიყო მტერი ჩემი გადასაკეთებელი რო არაფერი ყოფილიყო უკან გადაკეთებული თემები და შევიჭერ შევიდეს თქვენ თავში არ გაქვთ საკმარისი დონე მთელი თქვენი პერფორმანსი ერთი ვერსით გადავწო მოსე ლავა თქვენ ქალაქებში ჩავა ამ ვულკანური ფერფლით გავარვარებული მთავარ თუ ინიშნება ბეთლი არის მსხვერპლი სადაც ვდგავარ მე ვანადგურებ ყველას ამ პომპეის ლეგენდა ვარ fuck off! დრაკონი, ვულკანი, ვიწი არა იმენა გელი ტანკი. მეგობრებო, ყველაზე მთავარი. როგორ ისა ამ წელს იჭკვირა მოსულ და მეგობრებო. მეგობრებო, ის რატო არ მეგობრებო, ყველაზე მთავარი. ახლა ამ ადგილას დღეს არ გაირკვევა ვინ მოიგო ეს ბეტლი. ხო გავიგეთ ეს ვთქვი სცენიდან. ხმის მიცემა იქნება ჩვენთანაც. ბიჭო, who gives a fuck ვინ მოიგო? როგორ არა? როცა არაფერი არ არის, პროსტა ისათია. ბიჭო, დაპირისპირება ერთმანეთში. აი ხა ნახე, არ შეიძლება რომ უბრალოდ გავერთოთ და ვიკაიფოთ. მეგობრები ვიყოთ ყველანი ერთად. ყველანი ვიძმობ. მოდი ესე დავამთავროთ ვიდეო, ესე დავამთავროთ ვიდეო. ყველანი ვართ ერთმანეთის მეგობრები. ნახე შენ კიდე პოზიტივი დათესო. და ამ დროს შენ გააკეთე ის ბიტის გადასვლა ხარ ბიჭო, ვაფშე ხმის მიცემა კროკოზი კი არ უნდა ექნათ. ლაივში გასულიყვნენ. და მაშინ საინფორმაციოებში ვარ ნომერი რო არის, რო დარეკო. 0909 8 3 147. ეგ არის ცეკვავი ვარსკვლავები. ყველაფერში ჩააჯვიბე და ეგ სხვა რაღაცაა. მე ვიძახი რომ ახალი ამბები რომ მიდის და იქ რო არის ბრალ ეკრანზე. ბიჭო არა და მერე 1000 ერთხელ რომ წამყვანი ნახავს რომ ბიჭო არა შენც რა მოიდგინე ახლა. ჯულიანა ბარგნერი რო და მოსე რო ტრიალდება და ბიჭებო, თუ ფიქრობთ რომ მე მოვიგე დარეკეთ 093 405 307 12. საიდან? ცეკვავი ვარსკვლავი. ხო, ეს უნდა მოსე და ბანი დადგინე ეს ხო? ეს ბედბანი ბედბანი რაღაცა ის უნდა გააკეთო, ხო იცი? აი რეკლამაში რომ ილეთი ჭირდებათ რომ ხალხი მიხვდეს რომ ცეკვაზეა და უნდა შემოვიდეს და ცარიელი მიკროფონი ქონდეს და იო იო. არა, უკვე ორნი ხო არიან? ერთი უნდა კეთდეს მაგას და შემდეგ აზრობდნენ რომ ხმა მომეცით. ხმა მომეცით 093 300 400 ხუთ კას იგებსო გამარჯვებული ბიჭო. რა ხუთ კას? ვაიმე. აი რატო აქვს მნიშვნელობა? შენ მართლა ხო, მაგრამ აქ ეს ხო სეზონის ნაწილი არ არის. ბიჭო. აბა რატო კითხულობენ? მე გაიმარჯვაო. მე მგონი ძალიან ბანძი ვიდეო გამოვიდეს, მაგრამ კარგი, მე მომწონს ეს. არა უშავს. მე როგორ ხარ მართლა როგორ არ აქვს მნიშვნელობა? ანუ ბეთლი როგორ არ უნდა ყავდეს გამარჯვებული მე გადავები? მართლა კონცეფტ UFC-ში რო ჩხუბობდნენ და ბოლოს პროსტა ექსიბიშენ ჩხუბი შენ გაგია რა არის? ექსიბიშენ ჩხუბი ეგეთებია. როცა უნდა ყავთ დარმარჯ გამარჯვებული არ ყავს. ხო, გასაგებია, მაგრამ არა, არა, თავი ჩხუბობს და მერე ეგეთები არ არის. კაი, ხო და რას ვიძახი? ანუ ნახე ხა, ზატო შემდეგ ბეთლში რომელიღაც სხვა უნდა შეეძლოს. ზატო კაროჩე ბლე არ. მართლა ვიწყებ მე რომ მატებ სამაგიეროდ. დიახ. შემდეგ ბეთლებში ხო უნდა შეეძლოს რომელიმეს თქვა რომ ხო მოგიგე ბიჭო. ანუ მან ხო მოგიგო ბიჭო. სეზონ ოფია ხალხის ხმით გამარჯვებული კი ხუთ კას მიიღებს. აუ წავიდა ტაილანდელი ბოტები შევლენ ხუთი კა მიიღებს გამარჯვებული. მე მომიძინეთ ხალხო ხო მაგრამ დაწერეთ #NBA votes ზაზა ფაჩული. კი არა. ნახე მართლა არის, ანუ იმენა საიტზეა რა. კიდე უცებ გავწილავთ ეს ვიდეო კიდე უფრო. აკრიტიკებენ ამაზე flow-flows რომ ხმა უნდა მიცე კროკოზე. კროკო არის, ხო იცი რაც არის კროკო. და ანუ ესე ის რაც რომ არა სრულწლოვანებს და ახალგაზრდებს უბიძგებენ რომ კროკოზე სწორია, მაგიტოა კროკოზე. და იქ ჩაითრევენო კროკოზე. ანუ უყურე, ეს არის ჩემი, ანუ ბიჭო, სხვა ხელშეწყობა არ აქვს, თორემ მაგარი ნაბოზრობაა ხა. If it makes money, it makes sense. ხო, რა თქმა უნდა. პროსტა სხვა ვარიანტი არ აქვს, თორე დროზე ძალა არ რა თქმა უნდა, მაგათი აუდიტორია არის. არა, ანუ რეალურად კროკო მაგიტო აკეთებს. ხო, შენ ვერ იტყვი რომ flow-flows ეგ განზრახვა აქვს, კი ბატონო. რა თქმა უნდა, კროკო მაგიტო თან მუშაობს ამათთან. კი, იმიტომ კროკო მიცის რომ ეუბნება რომ ეხა მოდი ხმა მივაცილოთ ჩემ საიტზე და მე იქ ფრი სპინებს გავუგზავნი. მესეჯი მივუვათ რომ დაატრიალეთ და მერე შეყვებიან. ზუსტად. ბიჭო, ეგ არის და არა და კი აკრძალულია ვითომ 25 წლამდე. მაგრამ ვიღაცა იქ ბებიის პირადობით ეგ ექმნის მთელი ქვეყანა. აი. კაი, მედ მოსე სახე არ ტყვევინე ამას დღეს კაი, მოდი დავასრულოთ. ეს მას ვდებთ ამ ვიდეოს? რატო? არა, პროსტა. რატო არა? და არ ვჭირთ, ჩვენ ხო ამით არ გვინდა რომ გავხდეთ ვარსკვლავები, ხო? მართალია, ჩვენ უკვე ვართ ვარსკვლავები. What's me now saying? 093 387 შემოხაზეთ. კარგი. ეხლა ამის მუღამია რომ ჩვენ ვერთვებით და ჩვენ ვკაიფობთ. ხალხო, თუ გაღიზიანებთ ამ ვიდეოთი, გაჯვით. გენაცვალოთ ჩემი თავი. თუ არ გაღიზიანებთ, უფრო გენაცვალოთ ჩემი თავი. რო? კომენტარი გაიჩნდა. რადგან პირველად ხო, რადგან პირველად მოხდა, ახლა ლივაი რას? რა ცოდნა ამას ერთ წამი ლევაი მე შეგ შეგეწინააღმდეგე. რეგლამენტი და წესები და იგივეა, ზუსტად იგივეა ვის უფრო ლამაზად ეცვა. მოკეტე. ვის უფრო კარგად აქვს წვერი. ბიჭო, მოკეტე. ბიჭო რა ვინ უფრო მაღალია? იგივე on camera ბიძ და გაიკეთება. მომისმინე. ვინ უფრო მიგრელია? რა რეალურად ამის ახმები? რა ახალი რეგლამენტები და წესები არ მოსულა? ბეთლია. ბიჭო, ახლა უყურე, ამათ რო შეაფასონ და მერე ვიღაცებმა თქვა, კი, მაგრამ მათ უკეთესი სინერგია ქონდათ. კი, მაგრამ ეს ლაინები უფრო ბიჭო, უყურე, ჩემი აზრით ყველაზე მარტივი იცი რა არის? ნუ კაი, ერთადერთი ეგაა, რომ პკირტელმა ხო უნდა შემოიყვანო, რომ ორივე ერთად როგორ არის. მაგრამ უყურე შეიძლება უბრალოდ ნახე, შენთვის გათიშო რომ ორი ტიპი ბაზრობს და როგორც თითო რაუნდი ისე შეაფასო და всё. Agree with me? ბიჭო, მე მგონი საერთოდ არაა საჭირო ამ ყველაფრის შეფასება, უბრალოდ უნდა იკეიფოთ. აი ლივაიმ შემოგვირეკლამა. რამხელაა ბატონი ლივაი? ლივაი, იცი როგორი მშია? აუ, ეს დაიდება ხო ვიდეო და ამიტომ რომ ისეთ რაღაცებს ვერ ვიტყვი. როგორც? რომ მეჯვია. მოუჭრი. არა უშავს და იგი. კემეც აუტრო გავუკვეთეთ ამ ვიდეოს და მერე მივაწვით ლივაი. ერთ წამი ჯერ აუტრო მოვუჩერებ ვიდეოსთვის. პამ პარამ პამ. ო აღჩენი. ეს იყო, მაიცა, მიდი, მე კადრი მე შემოვალ ცეკვით. ეს იყო. ეს იყო მღერიან რეპერები. ორად ორის რეაქტი 0903 300 397 378.5 დაალაიქე, არ დაალაიქოთ, დაიკიდეთ, გადიჟეთ, აქამდე რატო უყურებთ? ვის დაალაიქებს, ვის ნახვამდის. ვის დაალაიქებს, ვიპოვებთ და გავლახავთ.